გამარჯობათ, მე ვარ ლუკა ელაშვილი და დღეს გეტყვით ჩვენ მეორე ველოსიპედზე და აგიხსნით რა არის, ისთვის არის და ვაფშე რას აკეთებს. კონა ოპერატორი გამოიყენება დაუნჰილისთვის. დაუნჰილი არის სწრაფი დაშვება მთიდან და არის ექსტრემალური, საკმაოდ ექსტრემალური სპორტი. ესე იგი, ამ ველოსიპედის ჩარჩო შედგება ალუმინისგან, ალუმინის შენადნობი 70.05. აქვე უკანა ამორტიზატორი 240 მილიმეტრიანი სვლით, თავისი მარეგულირებელი სისტემით და ზეთის რეზერვუარით. წინა ჩანგალი არის RockShox-ის ბრენდი, სახელი ბოქსერი, 243 მილიმეტრიანი სვლით. რული არის 800 მილიმეტრიანი, საკმაოდ კარგი რული არის და ისეთი 800 მილიმეტრი არის კარგი დაუნჰილისთვის და საკმაოდ კარგი მართვა აქვს და მეტი კონტროლირება. თვლებს რაც შეეხება, თვლები არის 26-იანი ზომის, MTX-ები, საბურავები არის Maxxis-ები, high roller-ები, რომელიც, რა ვიცი, ტყეში არის ძალიან მაგარი და ისეთ გზებზე, სადაც არის, ვთქვათ, ქვა, მიწა და უგზო ადგილები, ასე ვთქვათ. რაც შეეხება სიჩქარეების სისტემას, უკან აქვს 10-იანი კასეტა, 10 კბილანა, ანუ გადამთვალს რაც შეეხება არის SRAM X9, წინა კასეტა, წინა პედლების სისტემა, ასე ვთქვათ, არის ტრუბა სისტემა, აქვს ერთი კბილანა წინ. კიდევ გეტყვით, პედლები არის კონას პედლები, რომელიც არის ძალიან ფართე და კარგად მყარად დგახარ, მე თვითონაც ამ პედლებს ვხმარობ და რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ. გეტყვით კიდევ, ტორმოზები არის ჰიდრავლიკური სისტემის, აბიტ კოდები, რომელიც ასევე ძალიან მაგარი სისტემა არის. წინა როტორს რაც შეეხება არის 203 მილიმეტრიანი, უკანა როტორი არის 180 მილიმეტრიანი. ამით მე მგონი ამ ველოსიპედის აღწერა მოვრჩი და ალბათ შემდეგში ისევ ისე რაღაც ახალ ველოსიპედს შემოგთავაზებთ. დროებით გემშვიდობებით და თუ რამე დაგაინტერესებთ, მობრძანდით ჩვენ საიტზე, ასევე მაღაზიაში bikes, საიტზე bikes.g და მაღაზია იოსებიძის 61. დროებით გემშვიდობებით, კარგად იყავით.